მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taro sarxis tumrebo, taro sarxis gamomcerebo. Ჩვენ ვიპოვებით taro sarxse, მე და თქვენ. Და თქვენთვის გაიშლება ეს პატარა ლენორმანის ორაკული. Ასე თემაზე. Რა გელოდებათ? Ნახოთ, რა გელოდებათ? Აი, ჩვეულებრივად, რა გელოდებათ? Პერიოდიც უნდა დავასახელოთ 14-დან 30 დღემდე. 14-დან 30 დღემდე რა გელოდებათ? Ნახოთ. Პირველი. Პირველი. Დადებითი მოვლენები, დადებითი სიტუაციები, რომელიც თქვენ გელოდებათ ამ პერიოდში. Ეს არის პირველი. Მეორე. Negativuri situațiebi, razgelodebat, amperioci, tot metidan ozdat, tremtem. Este negativuri. Mesame, ertilianobași, este amit, tam da gada vtarnum doro, internetidan nahemes, gașla, schema. Ho, ertilianobași, rogor, aeți obat, kveni momavali, nahot. Da, მეოთხე, რას გირჩევთ ტარო, როგორ უნდა მოიქცეთ პირველსა და მეორე კარტებთან მიმართებაში. Ანუ პირველი იყო დადებითი სიტუაციები, მეორე იყო ნეგატიური პოზიციის სიტუაციები, რაც გელოდებათ თქვენ 14-დან 30 დღის განმავლობაში. Დავიწყოთ ხო, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც რა ვიცი, შეიძლება ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. Დავიწყოთ. Პირველი, დადებითი მოვლენები, რომელიც შეიძლება მოხდეს 14-დან 30 დღემდე. Დადებითი მოვლენები. Აქ ჩანს 7-იანის მონეტები, ეს არის, ნუ მოლოდინის რეჟიმში ხართ, რაღაცას კარგს ელოდებით და იცოდეთ დაიმახსოვროთ, რომ სხვებიც გითვალთვალებენ. თქვენ დაიმახსოვროთ, აი ეს თავარი დაიმახსოვროთ კიდევ, რომ რასაც აპირებთ, თქვენს ჩანაფიქრზე ნუ რავისთან ნუ ილაპარაკებთ რა. Იმიტომ რომ აი აქ ჩანან უკვე ადამიანები, ჭორიგნები. ჭორიგნები, მოშორნე ადამიანები, რომლებიც ყოველ თქვენს ნაბიჯს უყურებენ ჭოგრიტით, ჩათვალეთ, რომ ყოველი თქვენი ნაბიჯი უკვე აინტერესებთ მათ. Და შეკითხვებზედაც კი არიხევენ უკან. Აბა როგორ არის შენი საქმე? Აბა როგორ მიდის შენი საქმე? Აბა რას აპირებ? გესმით? Მერე უკვე შეგაწუხებენ ამ შეკითხვებით. Ამიტომ დალოცულებო, ნუ გაამხელთ თქვენ ჩანაფიქრს. Მეორე, ნეგატიური სიტუაცია, რაც თქვენ გელოდებათ მომავალში 14-დან 30 დღემდე. Negativuri situația ის იქნება, რომ მამაკაცი დგას, ან სიტუაცია რაღაცა ცოტა ცივი სიტუაცია, შეიძლება მამაკაცისგან მოდის ეს სიტუაცია, შეიძლება მამაკაცისგან მოდის ისეთი სიცივე, სიმკაცრე, სიცივე. Მაგრამ ეს არის გონიერი, ჭკვიანი ადამიანი, მოაზროვნე ადამიანი. Შეგიძლიათ დაუგდოთ ყური, მაგრამ რა არის იცით, ხასიათები, ცოტა ისეთი მძიმე ხასიათების ადამიანი. Მესამე, ერთმთლიანობაში როგორი იქნება ეს თქვენი მომავალი? Ნახოთ, ერთმთლიანობაში იქნება ძალიან კარგი, ისეთი წარმატებული, ისეთი კარგი იქნება. Აქ ჩანს კიდევ შეიძლება გზაც იყოს, აგრეთვე მონეტების მეფეც ჩანს. ეს პიროვნება შეიძლება თქვენს გვერდით დადგეს. Შეიძლება სპონსორი იყოს, შეიძლება თქვენი მომავალი მეუღლე იყოს, ან თქვენი პარტნიორი. Მოგლეთ, კარგი არგანია, მინდა გითხრათ, წარმატებასთან ასოცირდება ეს არგანი. თქვენს წარმატებასთან. Და მეოთხე, ეს არის ტაროს რჩევა, რას გირჩევთ ტარო. Ეს არის ცხრიანის მონეტები და აგრეთვე მერვე არგანი. მერვე არგანი არის კოსმიური და მიწიერი ენერგიების შერწყმა. Რაღაცა რომ თავდება, გესმით, და რომ უნდა დაიწყოს ახალი. Აბა ვნახოთ ერთი, რა იწყება, რა ახალი უნდა დაიწყოს. Რა ახალი უნდა დაიწყოს, რა არის ის ახალი, რაც უნდა დაიწყოს თქვენკენ. Ახალი. Ახალი, ეს არის ახალი და ბედნიერი რო იტყვიან, ახალი და ბედნიერი და ძალიან დიდი წარმატება და დიდი პოზიტივი თქვენ ცხოვრებაში. მომავლიდან ყოველ შემთხვევაში ჩანს ესეთი სიტუაცია. Ნახეთ ახლა, ერთი, მეორე. Ხო,
coais, ragaț, ori argani, dana ce ne bi, arag, dana ce ne bi, upro, gvesa upreba, dana ce ne argani, bi, da eseni upro, gansa scuraven, rugori, knibat, cu enim omavali. Omavali, knibat, zalim, bednieri, da a espirovne bachans. Espirovne bachans, cu enis guerdit, mi arvici vinari, monit ebis mepe. Mama gați, an sponsori, an gvercim tcomi, tlieri pirovne ba. Găsmit, a eseti situația. Uite, aset informația am uitat cu entuiz, răsând dacă și rebit, ra gelo debat, tot hmetidan ozdat tremte. A eseti informația cu entuiz. Didi madlubarom i gavit cem tanertat. Didi madlubarom momis minet. Ცოტა ხომ არ დავამატოთ კიდევ ინფორმაცია. Მოდით. Მოდით დავამატოთ კიდევ ინფორმაცია ქალბატონებისთვის, აბა ვნახოთ კიდევ როგორი გრძნობთ თავს თქვენ ამ პერიოდში, ნახოთ. როგორი გრძნობთ თავს ამ პერიოდში. კლინტის დავა. როგორი გრძნობთ თავს? Am perioadă tkveni gznobt tavs, akats amovida igive monetebis dedopali. Da agretve rogoricit. Ai zalien ragatsa mentalurat gazrdili adamiani cit azrobrivat sibrdzne chkua goneba diplomatia. Ai mentalurat gazrdili adamiani, romelsats ukve agar eshleba ragats ai iset navijebs dgas. Tumtsa ikneba ratkma unda tskhovrebiseuli ragats barierebi. Romelit ce cuteba tkven tan gzaze, ikneba es mama, matsuri mama gacits ikneba tkven chovrebashi, romelsat zalian mshvenivrat gada kharshavt am situatsias, imitoro tkven zogadat iseti kalbatoni khart rom ise arasodes ar shegiqvardebat sazinaghdogos gezis tsarmomadgenel sapirispiro uprosorat sapirispiros gezis tsarmomadgeneli rom mchkua da goneba dagarkot saertot და ამიტომ ნახეთ აი აქ ჩანს ესეთი რაღაცას ელოდებით, რაღაცა კარგს ელოდებით თქვენს გვერდით. თქვენს გვერდით ვინ ჩანს, აბა ნახოთ. თქვენს გვერდით. იცით რა არის თქვენი ბედი, ცოტა იგვიანებს. Რატომ იცით თქვენთვის პრიორიტეტი არის სხვა რაღაცა. თქვენთვის პრიორიტეტი არის ჩქოა გონება, სიბრძნე და მენტალური განვითარება. Ხო. Ძალიან ბევრს აზროვნებთ, ძალიან ბევრს ფიქრობთ და გადაჭარბებული არ მოგივიდეთ შემოკარგო. Ნახეთ, ჩანს მონეტების ტულსი. Მოკლედ, რაც მართალია, მართალია, ჩანხარ თქვენ ძალიან გონიერი, ძალიან ჭკვიანი ქალბატონი, რომლისთვისაც პრიორიტეტული არის მატერიალური კეთილდღეობა, ფინანსები და აგრეთვე პროფესიული ზრდა. პროფესიული ზრდა, განათლება, ჭკუა გონება, აი ნახეთ. Da samqaro rogor giçqobt khels. Da sadari andros mamakatsi. Sadaris andros mamakatsi, imitoro khalistvis autsilebelia gverchi mdgomi, meughle, an megobari mamakatsi autsilebelia ro skes da balansi iqos datsuli. Vnakhot sadaris tken tskhovrebashi mamakatsi shevekitkhot erti. Apa vnakhot shevekitkhot. Da, amovita kidevac. Ai ak chans nakhet, ak chans 10 anis tasebi, es aris ojakhuri bednieriba. Pirdapiri mnishnulobit amovita ojakhuri bednieriba, es arkani amas nishnavs. Ai ese. Ojakhshi akhali pirovnebis shemosla. Ai ese chemukargebo. Da vnakhot rogori gznobt tavs tken am situatsiashi. Ai tken tavs igznobt, ai ese. Gadasarivat es aris mze. Aris umshveneresi programa shedga, uzarmatebulesi da ubedneresi programa shedga tkventvis. Ena dameba imdenat itit ra bevri ramis tkma sheileba amor arganze, magram formati ar mishvebs, ro itqven bevri vilaparako. Moklet daojakheba da tkveni siqvaruli მიზნის მიღწევა თქვენი ეცით რა პრიორიტეტი კი არის ახლა კარიერული წარმატება და პროფესიული ზრდა მაგრამ არ არსებობს ქალბატონი რომ და ქალი არ არსებობს რომ მას არ უნდოდეს სიყვარული და მას არ უნდოდეს გვერდში მდგომი მამაკაცი ხო არ არსებობს მაშინ არ არის ის ქალბატონი
normalurat განვითარებული ფსიქოლოგიურად ხო ფსიქიურად normaluri kalistvis, normaluri mamakatsistvis, autsilebilia gverchi mdgomi sapirispiros kesis adamiani. Ეს არის ბუნებრივი ამბავი, ჩემი მოგონილი არ არის სამყაროში ესეა დაწერილი და დაგეგმილი. თავიდან ბოლომდე, ასე იქნება სულ. აი ესე ჩანხართ შემოკარგებო, ასე ბწყინავს ეს ორი უბედნიერესი არკანი ღმერთმა, სულ ასე ბედნიერად გამყოფოთ. Აი ესე, დავიწყეთ ლენორმანით და დავასრულეთ აი ამ შვენიერი დასტით კლიმტის ტარო, ესო შეუდარებელი ტაროა, მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ, ჩემს აღტაცებას ველფარავ, უკვე მე რამდენი დღეა უკვე ჩემს ხელშია ეს ტარო და მოკლედ ვაბედნიერებ ხალხს ამ ინფორმაციებით. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა თქვენ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343, ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Ჩავნიშნოთ დრო თქვენთვის და გავშალოთ იქვე თქვენთვის პერსონალურად ტარო. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სულ მშვიდობიან და ბედნიერ გზაზე გელოთ. მომავალ შეხვედრამდე.